საღამოვშვიდობის ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გავშალო ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. მოსალოდნელი დიალოგი ურთიერთობის გარკვევა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. დიალოგი, რომელიც გარდაუვალია, მაინც მოხდება თქვენ შორის. Вот это вот наход. Гавшалот Ошо Дзен Таро. Схемис михедвит. Схемазе галагебули იქნება 6 პოზიციად, 6 შეკითხვა. Первый шаг это იქნება ასეთი. Როგორ ხედავს ტარო ზოგადად თქვენს ურთიერთ დამოკიდებულებას? მეორე შეკითხვა. თქვენი განწყობა მის მიმართ. მესამე შეკითხვა. მისი განწყობა თქვენს მიმართ. მეოთხე შეკითხვა. რა მოლოდინი გაქვთ ამ დიალოგიდან? მეხუთე შეკითხვა. Როგორ ხედავს ტარო ამ დიალოგის შედეგს? Როგორ აისახება ეს შედეგი თქვენს მომავალ ურთიერთობაზე? Და მეექვსე ბოლო შეკითხვა, ეს არის რას გირჩევთ ტარო პირადად თქვენ? Სქემის დახატვა დამარწმუნდა. ხოლმე ესე იგი პირველი ესე იგი, ტაროს კარტი იშლება ასეთ თემაზე: მოსალოდნელი დიალოგი ურთიერთობის გარკვევა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. დიალოგი, რომელიც გარდაუვალია. ამის გარეშე თქვენ შორის ურთიერთობა ვერ გაირკვევა. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო ოშო ძენ ტარო ზოგადად თქვენს ურთიერთ დამოკიდებულებას? პირველი შეკითხვა. მეორე: თქვენი განწყობა მის მიმართ. მესამე: მისი განწყობა თქვენს მიმართ. მეოთხე: რა მოლოდინი გაქვთ ამ დიალოგიდან? მეხუთე: როგორ ხედავს ტარო ამ დიალოგის შედეგს? მომავალში, აი ეს დიალოგი რო შედგება, აი ამ დიალოგის შედეგს როგორ ხედავს ტარო? როგორ აისახება ეს შედეგი თქვენს მომავალ ურთიერთობაზე? ეს არის მეხუთე შეკითხვა და აი ამ მეხუთე შეკითხვასთან თან არის კიდე მეორე შეკითხვაც, რომ როგორ აისახება ეს შედეგი თქვენს მომავალ ურთიერთობაზე? აი ესე. და ბოლო შეკითხვა ის არის: რას გირჩევთ ტარო? ნექსტ. აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ტარო ზოგადად თქვენს ურთიერთ დამოკიდებულებას? ეს არის პირველი შეკითხვა. აბა ვნახოთ და იშლება ტაროს კარტი ასეთ თემაზე. შეგახსენებთ: მოსალოდნელი დიალოგი ურთიერთობის გარკვევა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. Первый шаги твой сердце, როგორ ხედავს ტარო ზოგადად თქვენს ურთიერთ დამოკიდებულებას? თქვენი ურთიერთ დამოკიდებულება რაღაცამ შეაფერხა, ძალიან შენელებულია, რაღაცას ელოდებით ახალს. ვნახოთ აბა, აი აქვე კიდე მოვიშველიებ კიდე ბაბა. ხო, თქვენი ემოციები გამოჩნდა აქ. იცით რა არის, ძალიან ძნელია ლოდინის რეჟიმში ყოფნა, როცა რაღაცას ელოდებით. როცა გინდათ, რომ რაღაცა გაირკვეს, მაგრამ ვეღარა და ვეღარ დაადგება ხოლმე საშველი აი ამ რაღაცას. თქვენ გინდათ, რომ გაირკვეს, მაგრამ
თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ამაზე საერთოდ არ ფიქრობს, ხომ გესმით? იმას საერთოდ არ ადარდებს და აი აქ გამოჩნდა თქვენი ემოციები, თქვენი ფიქრები. მეორე შეკითხვა, თქვენი განწყობა მის მიმართ. თქვენი განწყობა მის მიმართ. შეიძლება ითქვას, რომ აი ძალიან ბევრს ფიქრობთ მასზე. ძალიან ბევრს და ეს გადაჭარბებული ფიქრი, ხო? ეს გადაჭარბებული ფიქრი საღად აზროვნების უნარს გაკარგვინებთ. ხომ გესმით, რომ მიყვიდეთ რაღაცა ჭეშმარიტებამდე, იმდენად ხართ აი ამ ადამიანზე ფიქრებით, რომ დაბნელებული გაქვთ გონება და სხვას ვერაფერს ვერ ხედავთ. ვერც თქვენს მომავალს ვერ ხედავთ იმ პიროვნების გარდა. მარტო ხედავთ აი იმ პიროვნებას და იმ პიროვნებაზე ფიქრით ხართ, აი გარემოცული, რო იტყვიან, შეპყრობილი. და თქვენი დიდი სურვილია ამ პიროვნებასთან კარგი ურთიერთობის დალაგება, რო იტყვიან, ურთიერთობის დალაგება. თქვენი აი პირველი სურვილი, აი დღეს პრიორიტეტულად რომ გითხრათ ადამიანმა, რაც ისურვებდი, ხო? აი თქვენ ეტყოდით, რომ აი ჩემს საყვარელ აი ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან მქონდეს აწყობილი ურთიერთობა. ისეთი, რომ აი არ იყოს არავითარი ეჭვი. რომ ეჭვები არ მქონდეს მე, რომ აი ჩვენ ერთად აღარ ვიქნებით, ეს პიროვნება ჩემგან წავა და აი ესეთი რაღაცა. რომ ვიყო დარწმუნებული ამ პიროვნებაში, რომ იქნება ყოველთვის ჩემთან. აი ამას უპასუხებდით. ეს არის თქვენი პირველი საფიქრალი დღესდღეობით. მესამე, მისი განწყობა თქვენს მიმართ. აბა ნახოთ როგორია მისი განწყობა თქვენს მიმართ. ეს პიროვნება ფიქრობს თქვენზე. ფიქრობს თქვენზე ჩემო კარგო, მაგრამ რაღაცა თავის ჩარჩო ის არის, როგორ გითხრათ, აი თავის ჩარჩოებშია რაღაც მომწყვდეული, რომ თითქოს არ უნდა რომ გაარვიოს აი ეს რაღაცა ჩარჩოები, რაღაცა შემოსაზღვრულია, თითქოს რაღაცა სკაფანდრშია რაღაცნაირად, რომ არ უნდა რომ განთავისუფლდეს ამისგან. თითქოს აი თქვენთან ურთიერთობით ეს პიროვნება კარგავს თავისუფლებას. აი ამ თავისუფლების დაკარგვის ეშინია? მეოთხე, რა მოლოდინი გაქვთ ამ დიალოგიდან? აბა ვნახოთ, მოლოდინი გაქვთ თქვენ დიდი. დიდი მოლოდინი გაქვთ თქვენ ამ დიალოგიდან. თქვენ ფიქრობთ და იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ ეს პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს გვერდით იქნება ყოველთვის, თქვენ ეყარებით და ასე შემდეგ. მოდით ვნახოთ ახლა მეხუთე შეკითხვა, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ დიალოგის შედეგს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ დიალოგის შედეგს. შედეგი არის ძალიან კარგი, ჩემო კარგო. ნახეთ, არის ძალიან კარგი, დიდი სიხარული. დიდი სიხარული გელოდება თქვენ აი ამ დიალოგიდან. აი პირდაპირ აი აღმაფრენას იგრძნობთ თქვენ აი ამ დიალოგიდან. ეს აუცილებელია და ეს დიალოგი რაც უფრო მალე შედგება ამ პიროვნებასთან, ორივესთვის უკეთესი იქნება. განსაკუთრებით თქვენ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან განიცდით ამ ურთიერთობის ამბებს, როგორ იქნება, როგორ გაგრძელდება, რა პერსპექტივა ექნება და ასე და ასე შემდეგ. ეს დიალოგი იქნება ამ ურთიერთობის აი ბევრ ასპექტებს მოეფინება ნათელი, ასე ვთქვათ, თქვენს ურთიერთობაზე აი ამ დიალოგით. და აი აქვე მეორე შეკითხვაც, ეს მეხუთე, როგორ ხედავს წარო ამ დიალოგის შედეგს და ის რო გამოჩნდა აქვე, როგორ აისახება ეს შედეგი თქვენს მომავალ ურთიერთობაზე. ნახეთ როგორ აისახება, ჩემო კარგო. ბედნიერი კარტი, ბედნიერება, აი რასაც ნატროფთ, აი ის გისრულდებათ, რასაც ნატროფთ. ეს ხო იცით, ეს არის მოწყვეტილი ვარსკვლავი, რომლის დროსაც აი უნდა ჩავიფიქროთ ხოლმე რაღაცა და ესეთი ის არის რაღაც მიღებული ხალხში ესეთი თქმულება თუ რაღაც, რომ როცა ვარსკვლავი მოწყდება ცაზე, იმ დროს უნდა ჩაიფიქროთ რაღაცა, რომ შეგისრულდეთ და აი ეს არის სწორედ აი ეს ინფორმაცია. ბედნიერების კარტია ეს, ბედნიერების მომტანი კარტია.
და ეს ორივე კი, ორივე არის უსაწრო დიდი ბედნიერება, პიროვნული ბედნიერება, წარმატება, მიზნის მიღწევა, კმაყოფილება მიღწეულით. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ აი ეს ორი არგანი. თქვენ თვითონაც ამჩნევთ, როგორი დიდი პოზიტივი მოდის აი ამ ნახატებიდან, ამ არგანებიდან. ხო, და ბოლოს რას გირჩევთ ტარო? აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო? პირადად თქვენ ნახეთ რა ამოვიდა. შეხედეთ. დიდი სიყვარული, როგორც სულიერ დონეზე, ასევე ფიზიკურ დონეზე. დიდი ჰარმონია. მრავალწახნაგოვანი ვარსკვლავებით. დიდი ბედნიერება. სამყაროდან დიდი მადლი. აი ესეთი იყო ეს გაშლა ჩემოკარგო. და რო გაიშალა ერთადერთ ვარიანტად. აქტუალური იქნება ეს ვიდეო როგორც ახლა, ისევე ნებისმიერ დროს, როცა მნახველი ნახავს მას. აქვე მინდაში გახსენოთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ასეთი სასარგებლო რჩევები, აი ასეთი საჯარო გაშლები და გამოიწერეთ ტაროს არხი ჯერ იმიტომ, რომ პირდაპირ ჩართვაში თქვენ მოგეცეთ საშუალება, რომ ჩეთიდან დასვათ ტაროსთან შეკითხვა. ისმით, ტაროს არხის გამოწერის გარეშე ეს ფუნქცია არის დახურული, რომ ჩეთიდან აი პირდაპირ დასვათ შეკითხვა ტაროსთან. გამოწერის გარეშე ვერ შეძლებთ. ხო, კარგით, ესე იგი, მოიწონეთ ვიდეო, ეს იქნება მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, რაც აუცილებელი პირობაა ტაროსთვის, აუცილებელი, იმიტომ რომ ნებისმიერი ინფორმაციის მიღებაში აუცილებელი პირობაა და საერთოდ ზოგადად მადლიერების გამოხატვა ის არის აუცილებელი. ღებულობთ, მადლიერება გამოხატეთ. ხომ გესმით? მითუმეტეს ტაროდან მიღებული ინფორმაცია ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ უკვე ხართ შეიარაღებული, ეს კი იმას ნიშნავს, რომ უკვე ხართ გაფრთხილებული, შეიარაღებული ნებისმიერ დროს, რომ იცი გეცოდინებათ რა როგორ მოხდება და ამ დროს თქვენ აღარ აღელდებით, იმიტომ რომ მზად იქნებით იმ სიტუაციისთვის. ხომ გესმით? რამღლა რაღაცაა, ხო? ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ დასასრულია მართლაც ძალიან კარგი და მხიარული და ბედნიერი. აი ასეთი დასასრულები შემოკარკო, ნახეთ. ისე რომ შემოკარგებო, იცით რას გისურვებთ კიდევ? რომ დიალოგის ნუშეგეშინდებათ. თუ თქვათ რაღაცა ბზარი გაჩნდება ხო თქვენს ურთიერთობაში, დაურეკეთ, მოიხმეთ თქვენი შეყვარებული ყოფილია თუ რაც არის, რომელიც დროებით წასულია თქვენგან, მოიხმეთ, დასვით თქვენს პირდაპირ, ყავა მოუდუღეთ თუნდაც ჩაი, გაუშალეთ ცოტა მაგიდა ტკბილეულით ან რაც უყვარს, ცოტა ლიქიორი ან რასაც სვავს ძირითადად, კონიაკი ან შამპანური ან რა ვიცით ღვინო. აი ესეთი ლამაზი სუფრა დაახვედრეთ, სანთელია ანთეთ, როგორც აი შეყვარებულების შეხვედრას რომ შეშვენის აი ისე. დასხედით ესე პირისპირ, უყურეთ ერთმანეთს და ისაუბრეთ. და კითხეთ, რა გააკეთეთ ისეთი, რომ ის წავიდა თქვენგან, რომ თქვენ გაინტერესებთ მისგან, აი ეს მიზეზი, რისთვისაც წავიდა ის თქვენი ცხოვრებიდან, რომ თქვენ გინდათ გაერკვეთ საკუთარ თავში, რომ უკეთესი გინდათ იყოთ, თუნდაც აი ამ მიზნით, რომ თქვენ გინდათ, რომ უკეთესი იყოთ მის თვალში. იმიტომ რომ თქვენ გიყვართ ის, უთხარით პირდაპირ, მე მიყვარხარ თქო, მე უშენოდ ძალიან მიჭირ ცხოვრება თქო და მითხარით თქო, აი რა პრეტენზია გაქვს ჩემთან თქო, უთხარით პირდაპირ, იმიტომ რომ ეს დიალოგი ძალიან ბევრ ადამიანზე რეზონირდება. იმიტომ რომ ეს არის იმდენად, იცით რა არის, ერთმანეთში ჩაწყობილი რაღაცნაირად, ძალიან კარგად აეწყო ყველაფერი. ეს მართლაც რეზონირდება ძალიან ბევრ ადამიანზე.
ძალიან მშვიდობიანი და ძალიან ლოგიკური გაგრძელება ექნება ამ დიალოგს. სადეთ? გესმით? სადეთ? რა იცით, ცდა ბედის მონახევრია. ყოველ შემთხვევაში გაურკვევლობაში აღარ იქნებით, რაღაცა გაირკვევა, ხო ესეა? ანიკი დანაკეთ. მაგრამ უფრო აკეთ. იმიტომ რომ აქ ესეთი ინფორმაციაა. გაბედეთ, ჩემოკარგებო. დიალოგის არ უნდა შეგეშინდეთ. ზოგადად დიალოგში ბევრი რამე ირკვევა ხოლმე ძალიან კარგად. თავარია შეინარჩუნოთ სიმშვიდე. ძალიან აი პოზიტიური იყოს ის სიტუაცია, ის ატმოსფერო, გესმით? რომანტიული, პოზიტიური, ძალიან სიყვარულიანი. მამაკაცებს ისეთი რამეები ძალიან უყვართ. რომანტიული საღამოები. რატომაც არა. შეუქმენით აი ესეთი ატმოსფერო, ესეთი სიტუაცია. ამერთმა ქნას, რომ აი ეს ინფორმაცია, რაც დღეს აი ამ საღამოთი ამოვიდა ოშოძენ ტაროს მიერ, ასრულებული იყოს ბევრ ქალბატონზე, რომელიც დღეს ძალიან ნერვიულობს თავიანთი შეყვარებულების გამო, რომლებიც წასულები არიან მათი ცხოვრებიდან. და აი გარკვეულიყოს მათი ურთიერთობა სწორედ აი ასეთი დიალოგის გზით. მინდა გისურვოთ ბედნიერება, სული, სიმშვიდე და პირადი ცხოვრება ქონოდეთ დალაგებული, ისე რომ არ ნერვიულობდეთ. ორ მხრივ სიყვარული ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოგესურვებათ. 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში მოხდება online-ში ტაროს გაშლა. იქნებით მხოლოდ მე და თქვენ. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. არ დაგავწყდეთ ვიდეოს მოწონებაც. მადლობთ შემოკარგებო, რომ მისმენთ, მიყურებთ. მადლობთ ყველას, ვისაც გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი და მადლობთ იმათაც, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ ახლა შემოსული და აი ახლა აპირებთ გამოწერას, ჩემი არხის გამოწერას. შემოკარგებო, ბედნიერი ყოფილიყო თქვენი შემოსვლა ჩემს არხზე, ასე ვთქვათ. მინდა გისურვოთ ბედნიერება ყველას, მართლა გულით და სულით და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.